Tu da etsemi, is samodgomashi arta gekhmareba. Tu shetsdebi, is sakhalkhot daktsinebs. Is neroebze tamashis virtuozia da kozhrebze dabijebis didostati. Is sheiaragebulia mikrofonit da tsalien sashishia. Jokeri, David Liklikadzis saavtoro gadatsema. Usmine qoveldghe, shabat kviris garda, tsveli khalakis etershi. Jokeri, sasatsiloa. Წერალთა სახს ახალი დირექტორი ყავს. წერილების ერთი ნაწილი ეწინააღმდეგება მის კანდიდატურას, ნაწილი კი მხარს უჭერს. ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ, თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. ეს რადიო ბლოგი წერალთა კავშირის ახალ დირექტორზე არ არის. Უფრო იმ ხალხსია, ვინც მას მხარს უჭერს, ასევე მათზეც, ვინც მხარს არ უჭერს. Რომ არ დაგაბნიოთ პირდაპირ გადავალ სათქმელზე. Ჩემო ძვირფასო მწერლებო, სინამდვილეში თქვენსა და ძალაუფლების ვერტიკალს შორის იმაზე მეტია მსგავსება, ვიდრე წარმოგიდგენიათ, რადგან თქვენ ყველა თანხდებით თავარზე. თქვენთვისაც და ხელისუფლებისთვისაც მისაღებია პრინციპი, რომ მოსულა ხალხისათვის ფულის წარმევა და კულტურის მუშაკების დაფინანსება. Გინდა მწერალი იყოს, გინდა მსახიობი და გინდა ნებისმიერი ხელოვანი. Ეს არის მთავარი. Ახლა და სხვა შემთხვევაშიც უბრალოდ ვერ თანხდებით ტექნიკურ დეტალზე, თუ ვინ დახარჯავს და ვისე დაიხარჯება ეს ფული, მაგრამ ვიმეორებ, მთავარ პრინციპზე შეთანხმებულები ხართ, ამიტომ ერთნი ხართ ფუნდამენტალურად გარდა მიზერული სხვაობისა. Რა ზუსტად გვესადაგება დიდი მოაზრონისა და ფილოსოფოსის მერა მამარდაშვილის სიტყვები. Ჩვენ ქართველები ვართ კომუნისტურად გაყვნილი ხალხი. Იმიტომ კი არა რომ კომუნიზმი გვინდა ან არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ კომუნიზმი გვაწყობს. Რადგან ვსარგებლოთ იმ კორუფციით, უვიცობით, რომლის საშუალებასაც გვაძლევს სწორედ კომუნისტური სტრუქტურები. Ამაზე უნიჭო სტრუქტურა საერთოდ არ უარსებია. Მორალის არ მქონე ადამიანებს ეს სტრუქტურა აძლევს საშუალებას იფარფაშოს და მერე საკუთარი თავი ეგონოს მსოფლიოს ჯიბი. Sinamdvileshi samqaros tvalshi chven ar varsebobt, imitom rom chven ar gvaqs tavari ram. Tanadasreba imashin rats khdeba tanamedroem soplioshi. Tanadasreba chveni unarit, chveni kapitalit, chveni kulturit. Chventvis is veli, romeshit vskhovrot, ara traditsiuli da utskhoa. Es veli aris rusuli khelisuflebis veli, romelit sheikna daakhlobit 17 saukuneshi da dagvirgvinda sabjota khelisuflebit. Tavari idea am velis aris rom qvelaze magladgas sakhmtsipo da adamiani araperia, tu ara მსახური სახელმწიფოსი და სახელმწიფოებრივი იდეის. Ანუ ვერცერთმა მწერალმა და ვერცერთმა ხელისუფალმა ისევ ვერ მოახერხეთ განქორწინება ერთმანეთისგან. Რა მნიშვნელობა აქვს ოპოზიციონერი მწერალი ხართ თუ ხელისუფლების მაამებელი? ყველას გვაწყობს სახელმწიფო ბიუჯეტზე, ანუ ხალხის ფულზე ჩამოჯდომა. ეს არ ეხება მხოლოდ მწერლებს, ზუსტადაც კულტურის მუშაკებს. Ეს მუშაკი რასაცაცილო სიტყვაა, ისე გინდ კულტურის საუწერე წინ, გინდ სოც და გინდ სექს. Ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შეხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხო დაქცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Usmine ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა.